ხება გადაცემა ახვლედიანი სიმართლებით გააკეთდა ეს პასი და ასტრებაზე ვინ ითამაშებს უკეთ ახვლედიანი და ძალიან იუახლოვდა სამტრედია კლავ გამარჯვებას ორი ბურთით გავიდა კლავ სტუმარი გუნდი წინ დილამ მთელი შემადგენლობით უკვე შეტევაზე ფიქრობდა და ინჩქიას გადაცემის შემდეგ დასრებაზე კუჩერენკოს აჯობა თორნიკი ახვლედიანმა მესამე შეხვედრაში უკვე მოგება აქ ალბათ ყვითელბარაც მიიღებს ახვლედიანი ახვლედიანი რომელიც ახერხებს აქ უკვე წინა შეხვედრაში ჰქონდა მას შანსი პენალტის ნიშნულიდან გოლის გატანისა საბურთალოთა წინააღმდეგ და საბოლოო დღეს შეძლო მან ძალიან მნიშვნელოვანი გოლის გატანა და რა თქმა უნდა მან ეს გოლი კიდევ ერთხელ განმეორებით ინჯგიას გადაცემა იქ არ იყო თამაშგარე და დასწრებაზე ძალიან კარგად ითამაშა ახვლედიანმა და აღნიშნა გოლამდე